Davrundi, ჩვენ სტუმართან ერთად, Tamta Kalandadze, Lazare Grigoriadisis deda aris, ჩვენთან სტუმრად. Rasatropt, im muhts, rogor წარმოგიდგენიათ ამ პროცესის წარმართვა საერთოდ და რა შტაბეშტილება რჩებათ ბოლო ორი დღის განმავლობაში ამ აქციებიდან გამომდინარე. Მე მომწონს ის რომ ჩვენ ვართ ერთიანები, ჩვენ ვაპროტესტებთ ამ რუსულ კანონს. Ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს საქართველოში და საქართველოს ყავს თავრობა, რომელიც არის ამ ქვეყნის მტერი და ჩვენ ისინი უნდა გავისტუმროთ ამ ქვეყნიდან. Ეს გარდაუვალი ამბავი არ შეიძლება ესე გაგრძელდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ევროპული მომავალი და ესენი ამას ეწინააღმდეგებიან. Ლაზარე ერთი წლის წინ ზუსტად ამისთვის იბრძოდა. Ის დღესაც ციხეშია, ყოველდღე ველოდები და ამბავსაც გვიჭია. Ამის სიახლე ხომ არ არის, იმიტომ რომ ლაზარე წესით თქვენგანაც ვისით, რომ აქ უნდა იყოს. Ვარაუდოთ, არ უნდათ, რომ ლაზარე აქ იყოს და მაქსიმალურად აჭიანურებენ მის გამოშვებასაც. Ამ კვირაში ველოდებით გარეთ ლაზარეს. Მისი განწყობის შესახებ რა იცით? Გუშინ იყვნენ ადვოკატები შესახებ. Არანაირი. Ხო, ლაზარე არის უბრალოდ ძალიან ბედნიერი, ძალიან გახარებული და ერთი სული აქვს როდის გამოვა გარეთ. მეტი არაფერი არ. Თანთა, აი მოდით ერთად მოვისმინოთ, უბრალოდ წავიკითხავ განცხადებას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ეხება საქართველოს და დასავლელი პარტნიორებისგან კიდევ ერთი განცხადება. ქართველმა ხალხმა აირჩია ევროპული გზა, წერს შარლ მიშელი. Da, amis საპასუხოდ ევროპულმა საბჭომ საქართველოს გასული წლის დეკემბერში მიანიჭა კანდიდატის სტატუსი. Ნება მომეცით მკაფიოდ განვაცხადო, კანონის პროექტი საგარეო გავლენის გამჭვირვალობის შესახებ არ შეესაბამება საქართველოს ევროკავშირისკენ მისწრაფებას და მის გაწევრიანების ტრაექტორიას და დააშორებს საქართველოს ევროკავშირს და არ დაახლოვებს წერს შარლ მიშელი. Ეს არის კიდევ ერთი განცხადება ასეთი მაღალი დონის თანამდებობის პირისგან, უკვე ევროკავშირისგან, რომელიც ეს ადამიანი არის, როგორც იცით, ევროპული საბჭოს ხელმძღვანელი და აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველას კარგად ახსოვს საქართველოშიც ვინ არის შარლ მიშელი. Ის ერთ-ერთი საკვანძო ფიგურაა და საქართველოშიც იმყოფებოდა და მის განცხადებებს უდიდესი პოლიტიკური წონა გამოხატავს ევროკავშირის პოზიციას. საქართველოს ერთ-ერთი ძირითადი გულშემატკივარი პირველი მახარობელი იმის, რომ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი ექნება. აი ასეთი გულშემატკივრების ქვეყნის მოკავშირეების პოზიციას ანგარიშს არ უწევს საქართველოს ხელისუფლება. Აი რას ფიქრობთ ამაზე? Ქართველმა ხელისუფლებამ ვერ გააცნობიერა ვინ არის მტერი და ვინ არის მოყვარე. Მეგობრებს ეძახიან მტრებს და მტრებს უძურებიან ერთ ადგილას. ამოვიდა უკვე ყელში და ამას გავაპროტესტებ ბოლო დღემდე, სისხლის ბოლო წვეთამდე. მოუსმინოთ ირაკლი ჩარკვიანს. Დიდი მადლობა თამთა.